მოგესალმებით აპოლეს სამყაროში, მოვედი კიდევ მორიგი ვიდეო რეცეპტით. პრინციპში ეს ვიდეო რეცეპტი არ არის, უფრო მე მეთოდს დავარქმევდი, იმისა თუ როგორ შევინახოთ ნიორი მთელი წლის განმავლობაში ისე, რომ მან არ დაკარგოს მისი გემო, მისი თვისებები და არომატი. ისეთი ოჯახი როგორიც ვართ ჩვენ, ასე რომ თქვა, დიდი რაოდენობით მოვიხმართ ნიორს და მოვიხმართ ყოველდღიურად. ამიტომ გადავწყვიტე მომზადო ერთიანად დიდი რაოდენობით, შემდეგ მოვათავსო მაცივარში და მქონდეს დიდი ხნის განმავლობაში. როგორც უკვე მოგეხსენებათ, არის სხვადასხვა მეთოდი ნიორის შენახვის. როგორიც არის მაგალითად მარილ წყალში ჩადება. დამარინადება, ნაწრავს გაკეთება და ჰაერზე გაშრობა. ან თუნდაც ქილაში ჩადება, ალაგებენ ქილაში და უბრალოდ აფარებენ თავს. არ უჭერენ და თქმა უნდა, მაგრამ ესეც ინახება მხოლოდ გაუფრთხნელ მდგომარეობაში. შესაძლებელია ასევე მომზადეს მარინადით. მაგრამ დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ მხოლოდ ის ვარიანტი, რომელიც შეგვიძლია ჩვენ ყოველდღიურ მოხმარებისთვის კონდეს მაცივარში და გამოვიყენოთ ყოველდღურად. რა გჭირდება ამისათვის შემოგარგებო? გჭირდება რა თქმა უნდა ნიორი. მოიგახა დავიწყოთ მომზადება. ძალიან ცოტა დრო დაგჭირდება და ამისთვის ერთადერთი ამ რეცეპტში თუ ამ მეთოდში რთული ის არის თუ როგორ გავავწქნათ ნიორი, დიდი რაოდენობით ნიორი. მე მაქვს აქ 600 გრამი ნიორი. შეგიძლიათ ნიორი გავწკვნათ შემდეგნაირად. აქ როგორც უკვე ხედავთ, მაქვს სამეცალი გადავდგავ ამას გვერდზე. აი როგორც უკვე ხედავთ, მე აქ მაქვს სამეცალი ნიორი, უკან მოაჭერეთ აი ეს ადგილი და ჩადეთ თბილ წყალში. არც შემთხვევაში ცხელ წყალში, ჩადეთ თბილ წყალში, გააჭერეთ ისე ნიორი დალბება და ძალიან მარტივი იქნება შემდეგ მისი გარჩევა. მე ამას არ გავაკეთებ, იმიტომ რომ მე ეს ნიორი კიდევ მჭირდება. შემდეგი რეცეპტი გვექნება ძალიან საინტერესო ქართული რეცეპტი. მოკლედ, ჭირდება ნიორი და ნიორი უნდა დავაკონსერვოთ ამ შემთხვევაში. დაკონსერვებას არ გულისხმობ იმას, რომ ჩვენ რაღაცა პროცედურები უნდა გავიაროთ, არა, ეს იქნება დაკონსერვების მეთოდი, იქნება ამ შემთხვევაში ზეთი და იქნება ასევე მარილი. იმ შემთხვევაში თუ გინდათ რომ შენახოთ მხოლოდ 1-2 კვირით მარილი არ არის აუცილებელი, ან ძალიან ცოტა უქენით, მაგრამ თუ გინდათ რომ შენახოთ ჩემსავით დიდი რაოდენობით, ამ შემთხვევაში მარილი იქნება აუცილებელი, იმიტომ რომ მარილი არის ზუსტად ის ინგრედიენტი, რომელიც შეინახავს ამ შემთხვევაში აკონსერვებს ნიორს, როგორც მარილი, ასევე ზეთი. და რა გჭირდება ამისათვის? გჭირდება 600 გრამი ნიორი, 150 მლ ზეთი. ზეთი თქვენთან გადაწყვეტოთ, რომელს გამიყენებთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ. განახებთ, მე აქ მაქვს ორი სახის ზეთი. ზესუმზირის ზეთი, ხოლო მეორე კი არის ზეითუნის ზეთი. მინდოდა ხათაშორის მე რომ ზეითუნის ზეთით მომზადებინა, მაგრამ მირჩიეს რომ ზეითუნის ზეთი აცლევს შემდეგ მწარე და მწკლარტე გემოს და ჯობია ამ შემთხვევაში რომ გამოვიყენოთ ან ზესუმზირის ზეთი, ან რაფსის ზეთი. და ასევე მარილი გჭირდება 100 გრამი. ახლა დავიწყოთ უკვე მომზადება. შემდეგ რა გჭირდება? მოსამზადებლად გჭირდება ბლენდერი, მიქსერი და თუ კი ეს ყველაფერი აქვთ, უბრალოდ სანაყი. სანაყი გამოიყენეთ, ან ჩვეულებრივად გაატარეთ ხორცაკებ მანქანაში. უკეთესია თუ გექნებათ, რა თქმა უნდა, ბლენდერი და მე მგონია რომ ბევრს გააქვთ ბლენდერი. რას აკეთებ ჩემო კარგებო? მოვათავსოთ იმდენი ნიორი, რამდენის ჩაეტევა. მე გავრეს გავეხედა, ყველას ჩაუშვებ შიგნით. ნიორს დავუმატოთ მარილი. დავუმატოთ შემდეგ ზეთი და ზეთი ბოლომდე არ დავუმატოთ, იმიტომ რომ შემდეგ მორჩენილი ზეთით დაგჭირდება ჩვენ შემდეგ იმისათვის რომ ქილა ოდნავ შევავსოთ. უბრალოდ ნიორი დავფაროთ ზეთით.
ახლა კი მოდით დავაბლენდეროთ. იქამდე სანამ არ მიიღებთ თქვენ სასურო კონსისტენციას. ნახეთ, უკვე მზად არის. აი ასე სწრაფად მზადდება. ახლა გადავიტანოთ უკვე ქილებში. დააბლენდერა ძალიან კარგად, ახლა რა გვჭირდება? გვჭირდება ქილები და როგორ ქილებს გამოვიყენეთ, ეს არის თქვენზე დამოკიდებული, მაგრამ მე გირჩევთ რომ დიდი ქილები არ გამოვიყენოთ, როგორც არის ახლა 1 ლიტრიანი, 9 ლიტრიანი, ჯობია შედარებით უფრო მომცრო და პატარა იყოს. თუ კი მოამზადებთ ბევრს, შეგიძლიათ ეს რაოდენობა შეინახოთ 3 თვის განმავლობაში მაცივარში, ხოლო თუ გაგაცდა 3 თვის, უკვე უნდა შეინახოთ საყინულეში. ამიტომ გირჩევიათ რომ გქონდეთ ერთი პატარა ქილები შედარებით უფრო არის კომფორტული და უფრო მარტივი და ადვილი მოსახმარი. მე მაქვს აგრეთვე ასეთი 220 გრამიანი არის 220 მილilitrიანი და თუ კი მორჩა ყოველ შემთხვევაში ამაშიც შევინახავ. მე მაქვს აქ ხა 12 კილა და არის 120 გრამიანები. მართალია ახლა მე აქ მაქვს 12 კილა, მაგრამ ჩვენ ამას ბოლომდე არ შევავსებთ. შევავსებთ აი აქამდე. ნიორს უნდა დავასხათ ზეთი, ისე რომ ოდნავ დაფაროს. კი არ უნდა შევავსოთ. აი ოდნავ რომ დაფაროს ნიორი ზემოდან, ისე უნდა დავუმატოთ ზეთი და ამიტომაც მოვიტოვოთ ჩვენ ეს ზეთი. ამიტომ ხა ამ კილას არ ვავსებთ. მაგალითად თუ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ამას გავყინავთ, საერთოდ გაყინული მასა ყოველთვის უფრო იმატებს ხოლმე. და შესაძლებელია რომ ამ პერიოდში თუ კი ეს ძალიან იქნება სავსე კილა რომ გაწკდეს, ამიტომ ჯობია რომ ყოველთვის აკლდეს, როდესაც უნდა გავყინოთ რაღაცა მასა. გაკუნოთ ხოლმე რომ ჰაერი არ კონდეს ბევრი. აი საკმაოდ ბევრი ჩადის შიგნით, ნახეთ და ჩვენ ალბათ საჭმელს გვჭირდება 1-2 კოვზი ჩაის კოვზი, მეტი არც დაგჭირდება, ანუ 1 ჩაის კოვზი ალბათ. აი სრულიად საკმარისია, მეც არ ვთებ აქ. კილები უკვე შევავსეთ, ჩემთან გამოვიდა 9 კილა. ახლა უკვე დავასხათ ზეთი ისე, რომ ნიორი დაფაროს. შემდეგ მოუჭიროთ სუფთა თავსახურები.
ნიორი უკვე გადავიტანეთ კილებში და თქვენ შეამჩნევდით, რომ მე დავუმატე ზეთი ზოგს. ზოგს დავუმატე სუმზირის ზეთი, ხოლო ზოგს კი ზეითუნის ზეთი, რომ მოწყვითლები, იმას აქვს ზეითუნის ზეთი. ნახავ ყოველ შემთხვევაში, რომელი აჭიროს. ამას მაგალითად დააქვს ჩვეულებრივად მზე სუმზირის ზეთი. ნუ ნახოთ, საბოლოოდ მეცოდინება. აქ არის 9 კილა და საკმაოდ ბევრი არის თითო კილაში მოთავსებული, აი საკმაოდ ბევრი და კარგი ხანი მეყოფა. მაგალითად აი ამ ერთ წელს ან ორ წელს შევინახავ ამ ინფორმაციას, დანარჩენს კი გავყინავ და შეგიძლიათ 6 თვიდან 9 თვემდე ჩვეულებრივად გაყინოთ. ან მაცივარში შევინახოთ, ნუ ამბობენ რომ 3 თვე არის მინიმუმი და 6 თვე არის მაქსიმუმი. ნუ ნახოთ როგორც გაძლევს, ისე რომ შევინახავ, მაგრამ არ მგონია რომ ჩემთან დიდხანს გაძლევს, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღურად გვჭირდება ნიორი. იმედია მოგწონათ ძალიან პატარა ვიდეო რეცეპტი. მეთოდით როგორ შევინახოთ ნიორი იმისათვის რომ გამოვიყენოთ შემდეგ ყოველდღიურად. კი დაგემშვიდობებით და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მოვალ ვიდეოში. დროებით.